ნაციონალური მოძრაობის მმართველობის პერიოდში 9 წლის განმავლობაში საქართველოში 157 ადვოკატი გაასამართლეს. საბჭოთა კავშირში 73 წლის განმავლობაში დაახლოებით 70 ადვოკატი იყო დაპატიმრებული. ხოლო ევროკავშირში პერსონა ნონ გრატად გამოცხადებულ ლუკაშენკოს საპატიმროში მხოლოდ 4 ადვოკატი ჰყავს. ეს სტატისტიკა ქართული მართლმსაჯულების შესახებ საინტერესო დასკვნების გაკეთების საშუალებას იძლევა. ადვოკატი იყო ფიგურა, რომელიც სააკაშვილის რეჟიმს ხელს უშლიდა, ამიტომ დაიწყეს ადვოკატთა კორპუსის დევნა და მე მინდა გითხრათ, რომ აბსოლუტური უმრავლესობა ადვოკატებისა, ვინც დემოკრატიის უკრავ გაასამართლა, ისინი იყვნენ გასამართლებული მხოლოდ იმისათვის, რომ ცდილობდნენ დაეცვათ თავიანთი კლიენტები, ცდილობდნენ გაემართებინათ თავიანთი კლიენტები და ცდილობდნენ, რომ სასამართლოები წაეღოთ ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლოში. აგენტი ადვოკატები 80% შეკრული ადვოკატები იყო პროკურატურასთან და სასამართლოსთან, რომლებიც ზეწოლის ერთ-ერთი მექანიზმის ბერკეტი იყო ხელისუფლების მხრიდან საპროცესო გარიგებების დროს დიდძალი ქონების წართმევისთვის და არჩევნიანი დანაშაულების აღიარებასთან მიმართებაში. ადვოკატების ჩამოშორების სქემა მარტივი იყო. პროკურატურა გარიგებაში შედიოდა არასასურველი ადვოკატის კლიენტთან ან მის ოჯახის წევრთან და ადვოკატის წინააღმდეგ ჩვენების მიცემის სანაცვლოდ პირდებოდა მას სასამართლოში შესაბამისი პრობლემის მოგვარებას. პროცედურა ხდებოდა ეს. ნებისმიერ მოქმედ ადვოკატს ყავს კლიენტი, რომელთანაც მიდიოდა პროკურატურის შეთანხმება, მე შენ გავიკეთებ შეწყალებას, მე შენ გადათავისუფლებ, მე შენ გაიკეთებ საპროცესოს. ოღონდ შენ თქვი, რომ აი ამ ადვოკატმა ჩემგანა იყო ფული და შემდეგ რაღაც გარკვეული თანხა დამპირდა და გადაარჩა. გვანცა ცატავომ საპატიმროში 1 წელი გაატარა. გარდა ამისა, მას 5 წლიანი პირობითი სასჯელი აქვს. ქალბატონ გვანცას წინააღმდეგ საქმეში მხოლოდ ერთი მტკიცებულება არსებობდა, ეგრეთ წოდებული დაზარალებულის ჩვენება. პროკურატურამ წამიყენა ბრალი 180 მუხლის მეორე ნაწილით მცდელობა თაღლითობის, რაც ვერ იქნებოდა დადასტურებული, იმიტომ რომ ის თანხა, რასაც რის მისაკუთრებასაც დებდნენ ბრალად, არასდროს არ მქონია მე, არც აღმოუჩენიათ პირადი ჩხრეკისას და დაკავებული ვიყავი მხოლოდ ერთი პირის ჩვენებაზე. საინტერესოა, რომ ქალბატონი გვანცა თაღლითობის მცდელობის გამო გაასამართლეს. ის მოქალაქე თამარ გამყრელიძის ინტერესებს იცავდა, რომელმაც კერძო პირისგან აღებული კრედიტის სანაცვლოდ დაგირავებული ბინა დაკარგა. გვანცა ცატავა თამარ გამყრელიძემ ბინიდან გამოსახლების გადასავადებლად დაიქირავა. მოწინააღმდეგე მხარის ადვოკატმა დავით ხარატმა გამოსახლების 3 თვით გადასავადებლად ბინის ქირის ფასი სულ $1000 მოითხოვა. გამყრელიძის შვილიშვილმა თამარ მაჩაბელმა ამ თანხის გადახდაზე თანხმობა განაცხადა. ამ გადაცემის მომენტში დაგვაკავეს მე და მეორე მხარის ადვოკატი და სამმართველოში უკვე მეორე ადვოკატმა დავით ხარატმა მისცა ჩვენება, თითქოს ჩემთვის უნდა მიეცა ამ $1000-დან $200. თურისთვის იყო ეს თანხა განკუთვნილი დაუსაბუთებელია, არანაირი მტკიცებულება არ არსებობს იმისა, რომ მე უნდა მიმეღო ეს თანხა. დღეს თამარ გამყრელიძე და მისი ოჯახი ისევ იმ ბინაში ცხოვრობს, რომლიდანაც დაახლოებით 15 თვის წინ უნდა გამოესახლებინათ. გვანცა ცატავას აზრით, მოქმედი კანონმდებლობის თანახმად, კერძო აღმასრულებელ დავით ზაქარიაძეს ეს ოჯახი ბინიდან დიდი ხნის წინ უნდა გამოესახლებინა. გვანცა ცატავა ფიქრობს, რომ თამარ მაჩაბელი პროკურატურას გაურიგდა და ამ გზით შეძლო გამოსახლების თავიდან აცილება. მიუხედავად ამისა, 2012 წლის, 15 სექტემბრის მდგომარეობით ზუსტად ვიცი, რომ ისევ თავიანთ ბინაში არიან და საფუძვლიანი ეჭვი მაქვს, რომ ეს ოჯახი, ჩემი კლიენტის ოჯახი და ვახტანგ გიაშვილი ან თავისი უწყება გარკვეულ კავშირში იყვნენ ერთმანეთთან. თაღლითობის ბრალდებით დააკავეს ადვოკატი ლელა აბაშმაძეც. მან საპატიმროში 2 წელიწადი და 7 თვე გაატარა. ქალბატონ ლელას წინააღმდეგ ჩვენება მისი ყოფილი კლიენტის დამ მისცა. თითქოს ლელა აბაშმაძე მას ფულს ძალავდა. არა ვარ მინდა ხელშეკრულებაო, შევთანხმდით რომ კარგი სხვა დროს მოგიწევ ხელშეკრულებაზე ხელს დამიდეკე, ეხლა მეჩქარება ბავშვები მელოდებიანო. თუ გამოვედით საქმედან ველაპარაკებოდი ეზოში ვაცილებით, ამ დროს შემოვიდა 2 ფინანსურის თანამშრომელი და მითხრეს რომ დაყვანილი ვიყავი თანხის გადაცემის ფაქტზე. ადამიანი, რომელმაც ლელა აბაშმაძე და ნანა ვაშაყმაძე ერთმანეთს დააკავშირა, დღეს აღიარებს, რომ აბაშმაძის წინააღმდეგ საქმე პროკურატურის მაღალჩინოსნებმა შეკერეს.
ნათელა ჩიტაიშვილმა ამის შესახებ წერილი პროკურატურასაც მისწერა და ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარეს ზაზა ხატიაშვილსაც. შემდეგ ვარკვევ, რომ ჩემ დაზარალებულს ზოია ჩხაიძე დაკავშირებია, როგორც ეს ქალბატონი მიყვება, მე ხესთან ხვის მიერ მონაყოლი ამბავი ვიცი. აიძულეს, რომ ეთანამშულა ჩემს წინააღმდეგ და თუ ჩემს წინააღმდეგ არ ეთანამშრომლებდა, მაშინ მას შეექმნებოდა პრობლემები. ადვოკატების დაპატიმრების პროცესში ყველაზე გახმაურებული იყო 21 წლის მარიანა იველაშვილის დაპატიმრება. იველაშვილის საქმეზე მსოფლიო ადვოკატთა ასოციაციამ და ევროკომისიამ სპეციალური დასკვნებიც კი გამოაქვეყნეს. რო დაიწყო მარიანა იველაშვილზე განცხადებების გაკეთება. საფრანგეთის პირველი პირებიდან მე გეტყვით, კახა კუკავა მოულოდნელად მოხვდა ერთ-ერთ ფორუმზე და საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა უთხრა, ერთი მარიანა იველაშვილი კიდე ციხეშია მითხარიო და კახა კუკავა მირეკავს ერთ მარიანა იველაშვილი ვინ არ მითხარიო. ელმა ევროპა მიწოდა, რომ სააკაშვილს ყავდა ციხეში ასობით ადვოკატი და ადვოკატებს იჭერდნენ საადვოკატო საქმიანობის ცუდად განხორციელების გამო. მარიანა იველაშვილი დღეს გორის რაიონის სოფელ ტირძნისში ცხოვრობს. ის პრეზიდენტმა 3 წლისა და 2 თვის პატიმრობის შემდეგ შეიწყალა. ბანერი გაკეთდა, დიქტატორმა სააკაშვილმა დაიჭირა 22 წლის გოგო და 1800 ადვოკატმა მოაწერა ხელი. ამან რო გაიგო, ეგრევე შეიწყალა. 3 წელი და 20 დღე გავატარე პატიმრობაში და უცხოელების ჩარევით ყოველ 1 წელი უკვე განთავისუფლებული ვარ და დღემდე ვამბობ, მადლობა უცხოელებს და მადლობა თითოეულ ჩემი კოლეგას, რომელიც გვერდში დამიდგა, რომელიც სიცივე იყო თუ სიცხე იყო, ჩემი პლაკატებით გამოდიოდნენ და აპროტესტებდნენ ჩემ უკანონო პატიმრობას. ძალიან დიდი მადლობელი ვარ ჩემი კოლეგების, მაგრამ მადლობას პრეზიდენტს ვერ მოუხდი, იმიტომ რომ უკანონოდ დამაპატიმრა. მარიანა იველაშვილს საადვოკატო საქმიანობა 2 კვირის დაწყებული ჰქონდა, როდესაც თაღლითობის ბრალდებით დააკავეს. წარმოვიდგინეს იმაზე, რომ გამოვართვი ვითომ და 309 ლარი არ მოვემსახურე ამ ქალბატონს და პროცესზე გამოუცხადებლობის გამო დამაპატიმრეს თაღლითობის ბრალდებით. მარიანა იველაშვილი მის წინააღმდეგ პროკურატურის განსაკუთრებულ აგრესიას იმდროინდელი გუბერნატორის მიხეილ ქარელის მრჩეველთან, ბადრი ბასიშვილთან და პროკურორ მიხეილ აბულაძესთან დაპირისპირებას უკავშირებს. პროკურორმა პირდაპირ მითხრა, რომ დაგავიწყდა, შენ პროკურატურის წინ ამხელა აქციებს გვიწყობდი, მიტინგებს გვიწყობდი აქ და კარგად იცით, რატო ხარ დაპატიმრებული, არავინ არ გაპატიებდა მიხეილ აბულაძეს, ამხელა თანამდებობის ადამიანს ესე მოიქეცი და აქციები მოუწყე. ადვოკატი პაატა გოგოლაძეც თაღლითობის მუხლით ცნეს დამნაშავედ. 2006 წელს ის ერთ-ერთ გახმაურებულ საქმეში მონაწილეობდა. ბატონ პაატას აზრით, პროკურატურის მიერ მის წინააღმდეგ საქმის შეკერვა სწორედ ამ გახმაურებული საქმის გამო გადაწყდა. აღიძრა იმ მოტივით, რომ რაც მე ხელშეკრულება მქონდა და ერთ-ერთ პატიმარს ვემსახურებოდი, თითქოს და მისმა დედამ განაცხადა, რომ ცხოვრებაში ნანახი არ ყავდა. განცხადებამდე დაიბარა იაშვილმა, რაც დადასტურდა კიდევაც, თუ გინდა შენი შვილი გაუშვათ, უნდა დაწეროთ, რომ ეთანხმებთ მიღებული. ადვოკატი მამუკა ნოზაძე 2005 წელს დააპატიმრეს. მისი დაპატიმრების მიზეზიც თაღლითობის ბრალდება გახდა. რო არაფერი მტკიცებულება არ არსებობდა, საბოლოოდ ფაბულა ჩამოყალიბდა ასე, განაჩენი აზრით დადგა, თითქოს და ჩვენ გაუწიეთ კონსულტაცია და კონსულტაციაში ნებაყოფლობით ჟენია ვარდაპეტიანმა გადაგვიხადა 300 ლარი. კონსულტაციასთვის ანაზღაურება არსად არ არის შეზღუდული არც ერთ ქვეყანაში და მით უმეტეს საქართველოში და ჟენია ვარდაპეტიანის ჩვენებიდან გამომდინარე, ეგრეთ წოდებული დაზარალებული ჩვენებიდან გამომდინარე, არ არსებობდა დანაშაულის არანაირი ნიშანი და მოსამართლემ, რომელიც ამჟამად სამეგრელო ზემოსვანეთის პროკურორის მოვალეობას ასრულებს, ვალერი იოსავამ, გამოიტანა განაჩენი, სადაც დაწერა, რომ არ იზიარებდა ჩვენებას, ორი ადვოკატისა, ასევე არ იზიარებდა დაზარალებულის ჩვენებას და არაერთი მოწმის ჩვენებას. ამას არაფერი არ აქვია, გარდა იმისა, თუ არა, რომ ხოში მაგ და ციხეში უნდა იყო. ეს ვალერი დღეს ეს ადამიანები თავს ყოფილი ხელისუფლების მიერ დაზარალებულად თვლიან. მომავალი კვირიდან რუსთავიორი წარმოგიდგენთ. ეს კადრები ტელეკომპანია რუსთავიორის პროექტის გადაცემა პროკურორიდან არის ამოღებული. ამ პროექტის პირველი გადაცემა პროკურორ ვახტანგ იაშვილს მიეძღვნა.
ბევრი ესეთი გარემოება იყო, რასაც დავუშვათ ჩვეულებრივ სიტუაციაში არც ვიფიქრებდით, იმიტომ რომ ჩვენ პროკურორები როგორც წესი ვიღებთ მონაწილეობას სასამართლოში, არ ხდება სატელევიზიო გადაღებები და უეცრად მოხდა ისე, რომ ჩვენ ვიღებდით მონაწილეობას როგორც ფაქტობრივად გარკვეულ დოკუმენტურ ფილმში. საინტერესოა, რომ სწორედ ვახტანგ იაშვილი იყო პროკურორი ადვოკატების წინააღმდეგ წარმართული საქმეების უმრავლესობაში. ბოლო 9 წლის განმავლობაში ვახტანგ იაშვილი დაპატიმრებული 83 ადვოკატის პროკურორი იყო. გვანცა ცატავას, ლელა აბაშმაძის და პაატა გოგოლაძის ბედი კიდევ 80 ადვოკატმა გაიზიარა. პირადად ვახტანგ იაშვილი ფსიქოლოგიურ ზეწოლას ახდენდა ჩემზე იმ თვალსაზრისით, რომ თუ მე არ ვაღიარებდი ამ ბრალდებას, მაშინ ისინი მოითხოვდნენ 5-6 წლით ჩემთვის თავისუფლების აღკვეთას. ვინც იქნებოდა საინტერესო ბატონი ვახტანგ იაშვილისთვის, მეტყოდი რაც უნდა გამეკეთებოდა, შემდეგში მათი მითითებები შეემსრულებოდა, ეს იყო ჩემი მხრიდან იქნებოდა სამშობლოს სამსახური. იაშვილი იყო პროკურორი, რომელიც ხელმძღვანელობდა გამოძიებას. ყველა და ამითი სხვათა შორის ერთ-ერთ გადაცემაში მას აქ ნაგებობაც უკვე 93-94 დავიჭირო. რაც შეეხება მარიანა იველაშვილს, მისი დაპატიმრებით კარიერა იმდროინდელმა მცხეთა-მთიანეთის მთავარმა პროკურორმა დავით საყვარელიძემ აიწყო. შუალოდ დამაპატიმრე ამე მცხეთა-მთიანეთის ოლქის პროკურორმა დავით საყვარელიძემ, რომელმაც ჩემი დაპატიმრების შემდეგ მეორე დღეს იგი დააწინაურეს და იყო გენერალური პროკურორის პირველი მოადგილე გახდა. დავით საყვარელიძემ ადვოკატების დაპატიმრებით ტრამპლინი გაიკეთა სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით გენერალურ პროკურატურაში და აპატიმრა უამრავი ადვოკატი. საინტერესოა მამუკა ნოზაძის შემთხვევა, რომლის აზრით მის საქმეში უსამართლობის მთავარი შემოქმედი იმდროინდელი მოსამართლე ვალერიან იოსავა იყო. მამუკა ნოზაძე ყველაზე მეტად იმაზე წუხს, რომ ვალერიან იოსავას ადგილი ახალ ხელისუფლებაშიც მოიძებნა. ის სამეგრელო ზემო სვანეთის მთავარი პროკურორი გახდა. დღეს შემდა გასაკვირად აღმოჩნდა, რომ ის ადამიანი, ერთ-ერთი ადამიანი, რომელმაც უშუალოდ დანაშაული ჩაედინა ჩემს მიმართ, დანიშნულიანი მნიშვნელოვან საპასუხისმგებლო თანამდებობაზე სამეგრელო ზემო სვანეთის პროკურორად. ბოლო 3 წლის განმავლობაში ნაციონალური ხელისუფლებისთვის ყველაზე არასასურველი ადვოკატი ადვოკატთა ასოციაციის ხელმძღვანელი ზაზა ხატიაშვილი გახდა. მისი ჩამოშორებაც ვახტანგ იაშვილს მიანდეს. სააკაშვილმა დაიწყო ფიქრი ჩემ დაჯერაზე და ცნობილი ბანდიტი პროკურორი იაშვილი, ვახტანგ იაშვილი, იბარებს ლალი ჯიმშერაშვილს, ეუბნება, რომ აძლევენ მას აგენტის ნომერს 0175 და ეუბნება, რომ ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარეზე უნდა მიცეს ჩვენება. ლალი ეუბნება, რომ 3 დღეში მოუტანს ფაქტებს, მიდის აეროპორტში, გადაფრინდა უკრაინაში, შემდეგ ჩაჯდა საბარგულის, მანქანის საბარგულს და ჩავიდა ბრიუსელში და ეს განაცხადა, რომ ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარეზე ძალაოდნენ ჩვენებას. ტვინით და მეორე სუბიექტის ვინც გამოვიდა იყო ადამიანი რამდენიმე წელი იუსტიციის მინისტრი გენერალური პროკურორი და მამაშენის სახს ერთი აგური არ მიამატო ეს არის ფარჩაკის სულელი ბრიყვი რომელსაც მართლა არაფერი არ ესაქმება ხელისუფლებაში აბა ასეთ ადგილს გააცდენ და ადამიანი პრეზიდენტისგან განსხვავებით არქიტექტორი გურამ გურამიშვილი ამტკიცებს, რომ სწორედ ზურაბ ბადეიშვილი იყო ყოფილ მთავრობაში ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ადამიანი, რომელიც თავის თანამდებობრივ მდგომარეობას ბოროტად იყენებდა. მან უამრავი ადამიანის მსგავსად საცხოვრებელი სახლი სწორედ ადეიშვილის და მისი გარემოცვის ინტერესების გამო დაკარგა. ხალხი ქუჩაში დატოვა სიბაშვილმა, ღვინიაშვილმა, რომლებიც არიან პირდაპირ ვიძახი რა. ადეიშვილის ხალხი გურამ გურამიშვილმა ზემოვაკის ქუჩის პირველ შესახვევში მდებარე 4 სართულიანი სახლი $26,000 კრედიტის სანაცვლოდ კერძო იპოთეკარის სასარგებლოდ 2000 წელს დააგირავა. ჩემი სახლი საკმაოდ ძვირად ღირებული იყო. $1,500,000 აღემატებოდა მისი ღირებულება და $25,000 ყველა სიხარული ჩატო. მაგრამ იქ რაღაც ხარჯებიო და ასე შემდეგ და ეს თანხა შევთანხმდით რომ $26,000 მას ესხებდნენ ჩემი სახლის სანაცვლოდ, გირავის სანაცვლოდ. გურამიშვილი აღებულ სესხს გრაფიკის მიხედვით ფარავდა. თუმცა ერთ-ერთი იპოთეკარი ნამი გოჩელაშვილი ვეღარ იპოვა. შესაბამისად მასთან აღებული ვალდებულება ვერ შეასრულა.
მოგვიანებით გურამიშვილის მიერ კრედიტის გადახდა სხვა იპოთეკარებმაც უარყვეს და დავა წამოიწყეს. ბორის ტუსკია, რომელმაც ხელწერილი დაადასტურა, რომ თანხა გადახდილი იყო, ასევე ხელწერილი დაადასტურა, რომ რუსუდან ჩუბინძე იყო, რომელმაც დაადასტურა, რომ თანხა გადახდილი იყო, ხოლო დანარჩენებმა იაშაღაშვილმა, ბაჩიაშვილმა, გოჩელაშვილმა, კირვალიძე და სეფიაშვილმა გადაწყვიტეს, რომ დავის საკითხი წარემართათ საარბიტრაჟო დავით და მათ მიმართეს ბარისტელს. საარბიტრაჟო კომპანია ბარისტერში აღნიშნულ საქმეზე გადაწყვეტილება არბიტრმა როინ გელაშვილმა გამოიტანა. საინტერესოა ის, რომ ამ დროისათვის როინ გელაშვილს დავების განხილვის უფლებამოსილება შეჩერებული ჰქონდა. აბსოლუტურ კანონდარღვევით, იმიტომ რომ იმ დროისათვის, როდესაც მან დავა აწარმოა და როგორც არბიტრმა მიიღო გადაწყვეტილება, მას უფლებამოსილება არ ჰქონდა. $1,500,000 შეფასებული სახლი იპოთეკარებმა აუქციონზე გაიტანეს და მარტოხელა მასწავლებელს ნათელა შერაზადიშვილს $160,000 მიყიდეს. გარიგება ფიქტიურად შედგა. მოგვიანებით გაირკვა, რომ ძვირად ღირებული შენაძენი შერაზადიშვილს ნანახიც კი არ ჰქონდა. ნათელა შერაზადაშვილმა მივედიო, ნახეო ეს ქალებიო. ამიხსნესო ეს სახლიო, მე მომეწონაო, ფასიც მომეწონაო. ყველაფერიო ამიღწერესო ეს სახლიო და ვიყიდეო. გურამიშვილი მიხვდა, რომ მის წინააღმდეგ კარგად ორგანიზებული ჯგუფი მოქმედებდა, რის გამოც განცხადება პროკურატურაში შეიტანა. საქმე თაღლითობის მუხლით აღიძრა. იპოთეკარები ეჭმიტანილად ცნეს. პროკურატურას მათთვის ბრალი ერთი თვის ვადაში უნდა წარედგინა, თუმცა მოულოდნელად საქმის წარმოება შეჩერდა. ბრალდებამ ისინი ცნო ეჭვმიტანილის კატეგორიიდან ერთი თვის შემდგომ, როდესაც კანონი ითვალისწინებდა, რომ ბრალი უნდა წარდგენოდა მათ, რატომღაც გამოძიებამ ბრალის წარდგენა არ მოახდინა. გურამიშვილს სახლის დაბრუნებაში დახმარებას კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის უფროსის მოადგილე სოსო თოფურიძე დაპირდა. თოფურიძემ იცოდა, რომ გურამიშვილი არქიტექტორი იყო და თან სამშენებლო ფირმას ფლობდა. მან დახმარების სანაცვლოდ გურამიშვილს მარტყოფში სახლის მშენებლობა მოთხოვა. კუდის მაღალჩინოსნისთვის მარტყოფში აგარაკის მშენებლობაზე გურამიშვილმა $40,000 დახარჯა. თუმცა თოფურიძემ სამართლიანი გამოძიების უზრუნველყოფა ვერ შეძლო, რის გამოც გურამიშვილმა მშენებლობის დასრულებაზე უარი განაცხადა. თოფურიძე განაწყენდა და გურამიშვილს დაჭერით დაემუქრა. დამიბარა იქ მოდულის შენობაში, ეგრეთ წოდებულში, მივედი. შევხსნეს თასმები, შევხსნეს კამარი, როგორც პატიმარს. სადაც დამემუქრა პირდაპირ, რომ აი წამალს ჩაგიდებ, აი ხლა გამოიტანენ აი იქიდან, ოთახიდან, ჩაგიდებენ და ეს რატო არ მიშენებ? აი იცოდე, აი გამოვიდა რატო მიშლი ნერვებს. რა გინდა, დაგიჭირო მაინდამებს. გურამიშვილის ოჯახი კუთვნილი სახლიდან იძულებით გამოასახლეს. როგორც მოსალოდნელი იყო, გურამიშვილის სახლი ნათელა შერაზადიშვილმა გიორგი სიბაშვილზე გადააფორმა. სწორედ გიორგი სიბაშვილი გახლავთ იურიდიული კომპანია ბარისტერის დამფუძნებელი, რომლის დადგენილებითაც გურამიშვილს სახლი იპოთეკარებმა წაართვეს. სიბაშვილი ნაციონალური მოძრაობის მაღალჩინოსნებთან დაახლოებული პირი იყო. ის გიორგი ღვინიაშვილის მეგობარია, რომელიც გურამიშვილისთვის ქონების წართმევის პერიოდში თბილისის პროკურორი გახლდათ. საჯარო რეესტრის ამონაწერებში ჩანს, რომ ყოფილი პოლიციელი ლევან ხორნაული სოლიდურ უძრავ ქონებას ფლობს. დედამისის მზია ხორნაულის სახელზე კი უძრავი ქონების დამადასტურებელი 89 ჩანაწერი იძებნება. 2011 წელს თამარ მეფის გამზირის 27-ში მცხოვრებ დიდონა ჭყონიას ოჯახის წევრებს აცნობეს, რომ მათი ბინა სწორედ ლევან ხორნაულის საკუთრებაში გადავიდა. მე ვცხოვრობდი თამარ მეფის გამზირზე 27 ნომერში და მოდიან ჩვენთან და გვატყობინებენ, რომ ბინა უნდა დავცალოთ, ის აღარ არის ჩვენი საკუთრება და ეკუთვნის ვინმე ლევან ხორნაულს. ამის შემდეგ, რა თქმა უნდა, შევშფოთდით კი არა და ნამდვილად შოკის მდგომარეობაში ვიყავით და დავიწყეთ საქმის გამოძიება. დიდონა ჭყონია თამარ მეფის გამზირზე ბინას 1995 წლიდან ფლობდა. ის იხსენებს, რომ 2004 წელს თავისმა 10 გარდაცვლილმა ნათესავმა მერი ჩხარტიშვილმა დაიბარა ნოტარიუსთან, სადაც მოტყუებით ხელი მოაწერინეს საბუთებზე, რომლის შინაარსი მისთვის უცნობი იყო.
დავედი მე იმ ნოტარიუსთან, იქ თვითონ არ მოვიდა, მე რეკავს ტელეფონით და ამბობს, რომ მეო დიდიო სესხი მაქვს ბანკიდან გამოსატანიო და ფისო ძალიან გთხოვო, ხელი მოაწერე იმ საბუთებსო ფორმალურადო, რომ მზიასთან შევინახავო იმ საბუთებს, რომ ის საბუთები რაზეც შენ ხელს მოაწერო, შეინახება მზიასთანო. თორე მე იპოთეკით სესხი უნდა ამეყო და ჩემი სახლი უნდა ჩამედო და თურმე კიდე გამიყიდია ეს სახლი, ნუ ასეთი რამე საერთოდ არ ყოფილა. საქმის მასალებიდან გაირკვა, რომ 2003 წელს დიდონა ჭყონიამ ბინა ვინმე მერის ხირტლაძისა და მზია ხორნაულის სასარგებლოდ იპოთეკით ორჯერ დატვირთა და სესხი ორივეჯერ გადაიხადა. გამოძიებისთვის ასევე ცნობილი გახდა უცნაური ფაქტი, რომ ჭყონიამ 2004 და 2005 წლებში ბინა ორჯერ გაყიდა ლევან ხორნაულზე. გირკვევა, რომ დედაჩემს მოუწერია როგორც იპოთეკის ხელშეკრულებაზე, სადაც იყო ჩადებული ჩვენი ბინა, იპოთეკის ხელშეკრულებებზე ხელი, ასევე მოუწერია ბინის გაყიდვაზეც. თუმცა საბუთების მიხედვით ირკვეოდა, რომ იპოთეკის ვალი უკვე დედას აღარ ქონია. 2004 წელს ერთი სიტყვით იყო ბინა გაყიდული ერთხელ ამ ლევან ხორნაულზე და შემდეგ რატომღაც 2005 წელსაც დედაჩემი აძლევს მინდობილობას დედამის, უკვე მისი საკუთრება 2004 წელს არის ბინა ამ ადამიანის საკუთრება და 2005 წელს ისევ მინდობილობის საფუძველზე კიდევ ამ ადამიანს მიიყიდა ერთხელ ბინა. ადვოკატ ნაირა ოტიაშვილის მტკიცებით გამოძიება მიკერძოებით მიმდინარეობდა. ყოფილი პოლიციელის ლევან ხორნაულის და გამომძიებლის სოფო საჯაიას ნაცნობობის გამო ბინის ორჯერ გაყიდვის ძალზე საეჭო გარემოებას ყურადღება არ მიექცა. გამომძიებელმა ექსპერტიზაც დარღვევებით ჩაატარა. ლევან ხორნაულთან საკმაოდ ახლობლური ურთიერთობა ჰქონდა სოფო საჯაიას, აშკარად დაინტერესება საქმის შედეგებით გამოიკვეთა. იმდენად, რამდენადაც სოფო საჯაიამ არ ჩაატარა ექსპერტიზა დედან დოკუმენტებზე, ანუ სამთავრო პალატაში არსებულ დოკუმენტაციაზე. ამასთანავე არ ამოწურა საგამოძიებო მოქმედებებით კითხვის ნიშნები, თუ რატომ გაიყიდა ორჯერ ერთი და იგივე ბინა განსხვავებულ კატასტროფულად განსხვავებულ ფასებში, თუ გაიყიდა ის. 2012 წლის 5 ნოემბერს დიდონა ჭყონიას ოჯახი საკუთარი ბინიდან გამოასახლეს. ჭყონიამ სასამართლოს მიმართა და სახლის დაყადაღება მოახერხა, რითაც ბინას სადავო სტატუსი შეუნარჩუნა. უშიშროების მაღალჩინოსნის ვლადიმერ მანჯავიძის ინტერესებს შეეწირა თბილისში დიმიტრი ყიფიანის ხუთში აბრამიშვილების ოჯახის კუთვნილი ბინა. 2008 წელს მერაბ აბრამიშვილმა ახლო ნათესავის დახმარების მიზნით 120 კვადრატული მეტრი ფართის ბინა კერძოპირის ვლადიმერ მანჯავიძის სასარგებლოდ იპოთეკით დატვირთა. სანაცვლოდ კი $40,000 კრედიტი მიიღო. მოგვიანებით აბრამიშვილების ნათესავი დაიჭირეს. შესაბამისად კრედიტის გადახდა ვეღარ შეძლო. როდესაც ეს ნათესავი მოხდა ისე რომ დაიჭირეს და ვეღარ იხდიდა ვერავინ ამ პროცენტებს, ყველამ გავიგეთ რა ხდებოდა სინამდვილეში. აბრამიშვილებმა კრედიტის დაფარვა თავად სცადეს, თუმცა მანჯავიძემ მათ ამის საშუალება არ მისცა და $100,000 ღირებული ბინა თავად გადაიფორმა. საინტერესოა, რომ მერაბ აბრამიშვილს სახელმწიფოს წინაშე არსებული საგადასახადო დავალიანება ჰქონდა, რის გამოც მთელ მის ქონებაზე ყადაღაიდო. თუმცა მანჯავიძემ ბინის გადაფორმება ისე მოახერხა, რომ სახელმწიფოს წინაშე არსებული დავალიანება არ გადაუხდია. დავიყვანეთ ადვოკატი, დავიწყეთ სიმძლეში რა მოხდა გავარკვიოთ და დღემდე ვერ გავარკვიეთ რანაირად მოხდა მის სახელზე სახლის გადაფორმება, რანაირად მოხსნა ეს საგადასახადო ყადაღა. მერაბ აბრამიშვილის შვილი მანანა აბრამიშვილი საუბრობს კიდევ ერთ საინტერესო ფაქტზე. დავის მიმდინარეობისას ოჯახთან მივიდა მანჯავიძის ადვოკატი თეა ჩიკოვანი, რომელმაც აბრამიშვილებს დახმარება დამატებით $6,000 სანაცვლოდ შესთავაზა. მოდის ამ მანჯავიძის ადვოკატი თეა ჩიკოვანი და გვეუბნება გვთავაზობს ესეთ ვარიანტს, რომ არისო რაღაც კომპანიაო, რომელიცო ჩადებსო ამ სახს ბანკშიო, ამ მანჯავიძეს გაისტუმრებსო, უბრალოდ თქვენ მერე ბანკში ორმაგის დაფარვა მოგიწევთ, მაგრამ ეს ოპერაცია რო ჩაატაროს ამ კომპანიამ, ითხოვს $6,000 კომპანია. ქვეყანაში პოლიტიკური სიტუაციის შეცვლის შემდეგ თეა ჩიკოვანი კვლავ დაუკავშირდა აბრამიშვილებს და მათ გეგმებზე ჰკითხა. მირეკავს ისევ ეს თეა ჩიკოვანი, ამ ვლადიმერ მანჯავიძის ადვოკატი და მეუბნება მანანა როგორ ახართ.
ეხლა ყველაფერი შეიცვალაო და არაფერს არ აპირებთო, სახლზე არ იწყებთო და მე მეთხოვე რომ მეთქი ადამიანი ხო ხარ და ადამიანურად გაგვეხსენი და გითხარი მეთქი რომ რა მოხდა სიამბლეში, როგორ წაიღო, როგორ გადაიფორმა მანჯავით და ეს ყველაფერი აუცილებლად გნახავთო და მე ყველაფერს გეტყვით. დღეს აბრამიშვილების ოჯახი ქირით ცხოვრობს. მათი ყოფილი ბინა კი ვლადიმერ მანჯავიძემ ვინმე გელა ხინჩიკაშვილზე გადააფორმა.